მოგესალმებით ძმებო. მინდა მოგილოცოთ სამშობლოში დანაკარგის გარეშე ჩამობზანება. დანაკარგის გარეშე მივიღეთ ჩვენი შეერაღებული ძალების წარმომადგენლები ბაგრამიდან, რომლებიც ასრულებდნენ ძალიან საპასუხისმგებლო საერთაშორისო მისიას ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. და პირველი სიტყვა, რაც თითოეულ ადამიანს და მეც მათთან შეხვედრის დროს მეუფლება, ეს არის დიდი მადლიერების სიტყვები, მადლობის სიტყვები იმ საქმისთვის, რასაც ისინი თავიანთი ქვეყნისთვის აკეთებენ, იმ საქმისთვის, რასაც ქვია ქართული იმიჯის და ღირსების დაცვა საერთაშორისო ასპარეზზე, რითაც ჩვენ ვამაყობთ და რითაც ჩვენ ვაძლიერებთ ჩვენს პროფესიონალებს, ჩვენს თავდაცვის უნარიანობას ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ჩემთვის დიდი პატივია თავდაცვის მინისტრთან ერთად ქართველი სამხედროების დახვედრა. ისინი ემსახურებოდნენ არა მარტო საკუთარ ქვეყანას, არამედ იცავდნენ გლობალურ უსაფრთხოებას ავღანეთში. მათ წარმატებით გაართვეს თავი ამ ამოცანას და ძალიან კარგია, რომ ისინი ახლა უკვე სამშობლოში იმყოფებიან. 32 ქვეითი ბატალიონის პირად შემადგენლობის ნაწილი დაბრუნდით ავღანეთის ისლამური რესპუბლიკიდან, სადაც 6-ზე მეტი ხნის განმავლობაში ვასრულებდით მშვიდობის განმტკიცების ოპერაციებს ნატოს წინა ხაზაჭერის მისიის ფარგლებში. აღნიშნული მისიის განმავლობაში ბატალიონმა დაიმსახურა უმაღლესი შეფასება და რაც ყველაზე მთავარია დაბრუნდით უდანაკარგოდ.